გამარჯობა, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. მინდა მოგილოცოთ 2025 წელი. მინდა ეს წელი იყოს ერთიანობის, ქართველიერის ერთიანობის, საქართველოს ძლიერების წელი. იმიტომ რომ ჩვენ ერთად უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი ქვეყნის რეალური დამოუკიდებლობისათვის. მე მჯერა, რომ ყოველი ჩვენთაგანის შინაგან გულში და სულში ყველას გვიყვარს ჩვენი ქვეყანა საქართველო. შეიძლება ვფიქრობთ სხვადასხვანაირად, სამწუხაროდ და ერთის საბედნიეროთაც, რომ მადლობა ღმერთს, ვფიქრობთ სხვადასხვა მხრიდან, როგორ შეიძლება ჩვენ ქვეყანა უკეთესი იყოს. მაგრამ აბსოლუტურად ყველა ვჯერდებით, რომ თავისუფლების იდეას ვერ მოკრავენ და საქართველო ნამდვილად და რეალურად დამოუკიდებელი უნდა იყოს. მინდა 2025 წელს ზუსტადაც რომ ჩვენ ქვეყანაში ერის ერთობა ყოფილიყოს, არ ყოფილიყოს პირდაპირ მნიშვნელობით პოლიტიკური ველი, რომ ავღწერო პოლიტიკურ თეატრალური დასი არის ნაცქოცური ხელმძღვანელობით და კარგად იცით პატრიოტული სულისკვეთების ადამიანებს როგორც ექცევიან, არც კი აჩენენ. ხო და მადლობა ღმერთს, არ ვარ ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი ნამდვილად ვარ, ვისაც შემიძლია ამაყავთ თქვა, რომ ჩემი ქვეყანა მიყვარს, ძალიან ბევრს ვაკეთებ და კიდევ უფრო მეტს გავაკეთებ. ამიტომაც მინდა მოგილოცოთ 2025 წელი. სულიერ სიმშვიდეს და სიმტკიცეს გისურვებთ პირველ რიგში. პირველ რიგში გისურვებთ იცით რას? ჩვენი ქვეყნის ერთობას, ძლიერებას, ჩვენი ქვეყნის და განსაკუთრებით ქართველების ერთსულოვნებას. მე რა თქმა უნდა, სხვა ასე ვთქვათ, ადამიანებსაც ვინც არ არიან ქართველები, მათაც მიულოცავთ ახალ წელს და მინდა რომ ერთიან ძლიერ ქვეყანაში გვეცხოვროს. პატივი გვეცეს ერთმანეთისთვის და რაც თავარი არის, გვიყვარდეს ჩვენი სამშობლო. 2025 წელი უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის ერთიანობის, ძლიერების და რაც მთავარი არის, გამარჯვების წელი. ყველა კარგ საკითხში. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და დამიჯერეთ. თუ ერის ერთობა იქნება, მე მჯერა ღმერთის წყალობით ჩვენ ქვეყანა ნამდვილად გაერთიანდება და გაბრწყინდება. და ასე კიდე ერთად ტრებს დავცლით. აი ეს კარგად დაიმახსოვრეთ. საქართველოს ძლიერება ქართველიერის ერთობაში არის პირველ რიგში.